წელსტყიბულის მუნიციპალიტეტში რეგიონალური განვითარების ფონდიდან ინფრასტრუქტურული პროექტების ხელშეწყობის მიზნით 3.254.200 ლარია გამოყოფილი და ამ თანხის დიდი ნაწილი ასფალტისა და ბეტონის საფარიანი გზების კეთილმოწყობას ხმარდება. ასფალტის საფარიანი გზის კეთილმოწყობა გელათის ქუჩაზე კომპანია არხუშენმა განახორციელა და მიმდინარე სამუშაოები ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა თემურ ჩუბინიძემ დაათვალიერა. Cels დაგეგმილია ინფრასტრუქტურული პროექტები 3.5 მილიონი ლარის სამუშაოები უნდა შესრულდეს. Მასში შედის ქალაქის 15 ქუჩა, ხრესილის წყალი, წყალმომარაგება, ტყიბული ბუხურის საავტომობილო გზაზე ბეტონის გზის დაგება, ორპირი ჯვარისის მიმართულებით ბეტონის გზის დაგება. Სულ გზების სიგრძე შეადგენს 13 კილომეტრ ნახევარს. ეს უპრეცედენტო შემთხვევა, ესეთი რაოდენობის გზები არასდროს არ დაგებულა ქალაქში. ძირითადში, რა თქმა უნდა, კმაყოფილებად პატარ-პატარა ხარვეზები არის, მაგრამ გამოსწორებადია, საგანგაშო და პრობლემული არაფერი არ არის. იგი ზოგი ასფალტის საფარის დაგება 5 სანტიმეტრის სისქით. ქვემოთ მოხდა დამუშავება, საფუძვლის დამუშავება და მერე მიდის უკვე ასფალტის დაგება 5 სანტიმეტრი. გელათის ქუჩაზე ასევე გაკეთდა ბორდიულები და იგეგმება ტროტუარების მოწესრიგებაც. კომპანიამ ამავე ქუჩაზე მდებარე ორივე ხედი ასფალტის საფარით კეთილ მოაწყო, რაც პროექტით არ იყო გათვალისწინებული. ძალიან გვეხარია, გახარებული ვართ ნამდვილად ყველა. Ვინც შემოვიდა ხა დღეს ჩემთან ეკლესიაში, ხო? სულ ყველა გახარებულია, რა კარგი გზებს გიგებენ და რა კარგია და რა კარგია და ძალიან ვხარი ასევე მე. კარგია, ყველაფერი კარგია, გზები კეთდება. მე მგონი ძველს ჯობია და ლა ძალიან კარგია. ყველანაირად მიმდინარეობს გზების შეკეთება. ჩვენი რიგაია, მე რო კეთება, რა ჯობია მას. კარგი აგინდა. ძალიან მოხარული ვარ. ბეტონის საფარი ქალაქის 15 ქუჩაზე იკება. უკვე დასრულდა სასაფლაომდე მისასვლელი გზა. დაწყებულია სამუშაოები სოჩხეთის მიმართულებით. ბეტონის საფარი ასევე იგება ჯვარისა ოჯოლის გზებზე და ტყიბული მუხურის საავტომობილო გზის მონაკვეთზე. აღნიშნულ სამუშაოებს კი შეპესე ტობე და შეპესე ემჯემი ახორციელებენ. აქ მუშაობს ადგილობრივი მაცხოვრებლები დასაქმებული და შრომობენ და ყმაყოფილი არიან თავისი შრომით. Ту 20 50 60 70-მდე უცხო დღეში ისე შრომობენ. ეს არის იყო დაახლოებით 212 მეტრო იყო ცივი და შეასრულა 4-ში დავასრულეთ ეს ქუჩა. დავასრულეთ 4-5 ქუჩა და კიდე დავჭა 4 ქუჩა შესასრულებელი და სულ დაახლოებით ნოემბრის 10-15-ის ხანდა დავამატებთ დესტინაციაში ისნა ამინდები. ინფრასტრუქტურული სამუშაოები მიმდინარე წელს უპრეცედენტოდ მასშტაბურია და მთლიანობაში 13 კილომეტრზე მეტი გზის დაგებას მოიცავს. აღნიშნული პროექტების განხორციელების ვადები კი დეკემბერში იწურება.